Cartuele ferburtele bătăne arabului romelit australiul Macar turșii gamodis golebis gata na săgrizelev campionatis metre turșii misigundis tumrat Sydney da opiris pirda da angarișit summit noli imarjua. Cartuelma legioner ma thamashis tumarta sa startoșe matken lobaşi daiz coda struladi thamasha mam pirvelit ai mismis urul angarișii gaxnarodesat plangidan thana gundeli chatod bishemdek burti metokis karşı ertişe xebit kada gzauna. Sydney strigepşi bătăne meore goli otxmuzda metre turtse gait ana da şehvadris sabalo angarișit da apixira. Cartuele taudam xmelis angarîş რომელიც მაკარტურს გასულ ზაფხულს შეუერთდა ჩატარებულ 4 შეხვედრაში 3 გოლი და 1 საგოლე გადაცემა. Საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრების წევრი ილია სულამანიძე ძიუდო საერთაშორისო ფედერაციის განახლებულ რეიტინგს სათავეში ჩაუდგა. სულამანიძე 100 კილოგრამამდე წონითი კატეგორიის ლიდერი იერუსალიმის მასტერსზე გაჩემპიონების შემდეგ გახდა ქართველმა ძიუდოისტმა პრესტიჟულ ტურნირზე 15 ოქეს ისე აჯობა, რომ გდებაც არ გაუშვია და 1800 ქულად გამოიმუშავა. შედეგად ქართველმა ძიუდოისტმა მეხუთედან პირველ ადგილზე გადაინაცვლა რეიტინგში მეორე პოზიციაზე მიხაელ კორელია, შემდეგ კი აზერბაიჯანელი კოცოიევი, პორტუგალიელი ჟორჟე ფონსეკა და ისრაელის ნაკრების ლიდერი პედერ პალჩიკი მოდიან. Ქართველი სუმოისტი ლევან გორგაძე იგივე ტოჩინაშინის საიუბილეო მეასებაშოზე იასპარეზებს 8-დან 22 იანვრის ჩათვლით ტოკიოში სუმოს მორიგი სუპერტურნირი ჰაცუბაშო გაიმართება. წინა სუპერტურნირზე ტოჩინაშინი დასავლეთის მერვე მაეგაშირა იყო, თუმცა ნოემბრის ბაშო 6 მოგებითა და 9 მარცხით დაასრულა, რის გამოც რეიტინგში დაქვეითა და დღეიდან დასავლეთის მე-11 მაეგაშირა იქნება. განახლებულ რეიტინგში ერთადერთი იოკუძუნა ტერუნო ფუჯია მონღოლმა წინა ბაშო ტრაუმის გამო გამოტოვა და სამწუხაროდ ის ვერც იანვრის ბაშოზე იასპარეზებს. Საქართველოს მორაგბეთა ნაკრებისა და შავი ლომის კაპიტანი მერაბ შარიქაძე 6 მატჩიანი დისკვალიფიკაციით დასაჯეს. მიზეზი ის ინციდენტია, რომელიც რაგბი ევროპის სუპერთასის ფინალში ისრაელის წარმომადგენელ თელავი ჰიტთან მოხდა. შეხვედრის 22 წუთზე ქართული ფრენჩაიზი ანგარიში 15-ით სამსიგებდა, როდესაც არბიტრმა სტუმრები დააჯარიმა. მატჩის გაჩერების შემდეგ 29 წლის შარიქაძე თანაგუნდელებისკენ ბრუნდებოდა, როდესაც მას გვერდით ჰიტის მგეზავმა ჯორდან ჰაიტმა ჩაუვარა და შელაპარაკებაც აქ დაიწყო. ქართველი მორაგბე მეტოქისკენ სწრაფად შეტრიალდა მოეწია და სახეში თავი ჩაარტყარი, შემდეგაც ეს უკანასკნელი მინდორზე დაეცა. საინტერესოა, რომ ამგვარი ქმედებისთვის მორაგბე როგორც წესი 10-კვირიანი დისკვალიფიკაციით ისჯება, თუმცა ვინაიდან შარიქაძე უხეში თამაშით არ გამოირჩევა და ზურგსუფთა წარსულიც უმაგრებს, სასჯელი 6 შეხვედრაზე გავრცელდება.